რა სირთულეებს აწყდებიან სპორტსმენები და მითი მშობლები, როცა პროფესიონალურ ჩოგბურთში სურთ შესვლა? ჩვენ თაობამ. ისწავლა ასე თუ ისე რაღაც 32 გუნდში შევდივართ სოფიოსი ნაკრები. ერთი ადამიანი შევიდა ტოპ-100-ში. ფასილაშვილი. არც ერთი ჩოგბურთელი არ არის, რომ საერთოდ შეხება არ ქონდა არც ერთ ჩოგბურთელს და უცებ ჩოგბურთელი გამოვიდეს. რომ რეალურად ნადალთანაც თამაშები და ჯოკოვიჩთანაც და მარიისთან. გამარჯობა დავით, პირველ რიგში დიდი მადლობა ყურადღებისთვის, რომ გამოყავით დრო. მიუხედავად იმას, რომ ეხლაც ვარჯიშიდან გაგაცდინეთ, დიდი მადლობა და მოდი დავიწყოთ. პირველი კითხვა მაქვს, როგორ შეაფასებდი დღეს ქართულ ჩოგბურთს და როგორ პროფესიონალურ, ისე მოზარდ დონეზე? რა თქმა უნდა, ვითარდება, ყველაფერი წინ მიდის. ეხლა ჩემ ახალგაზრდობაში არ იყო ამდენი შესაძლებლობა, არც სპორტი იყო, არც დაფინანსება იყო, არც ამდენი შეჯიბრება იყო და ასე ვთქვათ, ყველაფერი წინ მიდის, მაგრამ რა თქმა უნდა, არასდროს არ არის საკმარისია, სულ მეტი გვინდა და გვჭირდება, იმიტომ რომ სხვა ქვეყნების ვითარდებიან და სხვა სპორტსმენები ვითარდებიან და მინდა არ გიდა მაინც ჩამოვრჩებით. დღესდღეობით მაინც ჩოგბურთში უფრო მეტი პროფესიონალი ვარჯიშობს საქართველოში თუ უფრო მოყვარულ დონეზე გადადის? მოყვარულ დონეზეა უფრო რა გადასული, იმიტომ რომ ამ ხარჯების გამო სავარაუდოდ მაგან გამოიწვია, რომ ყველა მაინც გასართობად დადის, ძირითადად. გასაგებია. პროფესიონალებიც არის. გასაგებია. მეორე კითხვა მაქვს. მე ეგრევე მაყურებელს ვეტყვი, წავიკითხავ ჩამოწერილ კითხვებს, იმიტომ რომ ვირევი ხომ მე თვითონაც ახლა ამ კონტენტში პროფესიონალი არ ვარ. როგორ ფიქრობ, რა უშლის ხელს ჩოგბურთის განვითარება საქართველოში და რატომ ვერ გავდივართ უფრო მაღალ დონეზე? უფრო მასიური უნდა იყოს, რა, უფრო მეტი ინტერესი უნდა იყოს, რა თქმა უნდა, მშობლებისგან, ბავშვებისგან. ჩვენ ვფიქრობ ახლა რა თქმა უნდა, რომ უფრო მეტი ინფრასტრუქტურაა საჭირო, მაგრამ თვითონ დაინტერესებაც იმხელა არ არის, როგორც ასე ვთქვათ, ჩოგბურთში ან ბალბურთში ან რაგბში თუნდაც. მაინც არ არის ისეთ პოპულარულ დონეზე, რაც უნდა იყოს. კი ბატონო, გეთანხმები მაგაში ნამდვილად. ეგ ალბათ ის მიზეზით მოქმედობს, რომ ხალხი არ არის ჩართული, რაღაც ხრივ ინტერესსაც არ გამოყოფენ. აი მარტივად რომ გითხრათ, ახლა რამოდენიმე თვის წინ დევისთას თამაში ჰქონდა, მოვაწვე ცენტრალური კორტის სპორტის სასახლეში, რავი 10,000 ადამიანს იტევდა და ალბათ მოვიდა მაქსიმუმ 1000 კაცი. ისიც ყველა ჩოგბურთელი იყო, გარედან არავინ არ იყო ფაქტიურად მოსული და სამწუხაროა, რომ ამხელა რაღაც ტარდება. ასე თუ ისე რაღაც 32 გუნდში შევდივართ სოფიოსი ნაკრების, ბიჭების და გოგოების დაახლოებით მაგ არიან. თუ არ ვწდები რა გოგოებზე. და რავი, ახლა 32 გუნდში რო ხარ სოფიოსი და შენთან არის პოლონეთთან თამაში, ასეულის მოთამაშეები ჩამოდიან და შეუძლიათ რომ უყურონ დათმენ, არ მოდის ეს ხალხი. ცალით ვერ მოიყვანს. სხვათა შორის ნამდვილად კარგი შენიშვნაა შენ მხრიდან, მაგ თამაშებს უყურებდი ტელევიზორში, რადგანაც ქალაქში არ ვიყავი, მაგრამ მინდა მომასვლა, ვერ მოვახერხე, მაგრამ რო უყურებდი ყველა ვინც გვერდზე მეჯდა, ყველას ვეუბნებოდი, მეთქე გული მტკივა მე შემტკივა ეხლა რომ ტრიბუნები რო ცარიელი იყო, აი მართლა რაღაც ხრივ დაჟე სირცხვილია საქართველოსი რომ ესე ნაკრები თამაშობს და რომ პატარა გორზე იყოს და სავსე იყოს, უდრე 10,000 გორზე გავაკეთოთ და არ გაიშვოს რა. კი, ნამდვილად იმედი მაქვს რომ აი მომავალში რო იქნება დევისის კაპი, ეს ვიდეოც რამე პოპულიზებას მისცემ ზოგადად ჩოგბურთს და სტიმულს ხალხს რომ მოვიდნენ და უგულშემატკივრონ ჩვენ სპორტსმენებს. დავით, რა სირთულეებს აწყდებიან სპორტსმენები და მითი მშობლები, როცა პროფესიონალურ ჩოგბურთში სურთ შესვლა? ჯერ ძალიან ბევრი შეჯიბრებაა მოგეხსენებათ. სათამაშო ყოველ კვირას ახალი შეჯიბრება იწყება. ყოველ ორშაბათს ახალი შეჯიბრება ახალ ლოკაციაზე. მინდა არ გინდა მგზავრობა, ეს ხარჯები, ჩვენთან ერთად ხარჯები. ხარჯიში ამავდროულად სასტუმრო ის და უკვე ძალიან ყოველსაუბრ თანხებზე გადის და ახლა ქვეყნის მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილი უნდა იყოს ძალიან დიდარი, რომ ამას აუდიოდეს რა. ახლა ისე ფიზიკურად ამას ვერ აუყო. კი ბატონო, გეთანხმები. 1-2 ბავშვი შეიძლება დაეხმარო, მაგრამ თელ საქართველოს ჩოგბურთელებს ვერ დაეხმარები. რა თქმა უნდა. ეგ მარტო ერთეულ ფედერაციებს შეუძლია რა, ავსტრალიის და ალბათ მაგამდე კიდე მივალ. ანუ 20 ადამიანს ეხმარება და ჩვენ არ გვაქვს მაგის რესურსი. მანდამდე კიდე მივალთ აუცილებლად გვაქვს მაგაზე კითხვა, შენი აზრი მაინტერესებს. ალბათ ბევრი მშობელი ნახავს ამ ვიდეოს, ვისაც აინტერესებს ჩოგბურთი და უნდათ რომ თავის ბავშვი
ასე ვთქვათ, შეეცადონ მაქსიმალურად რამეს მიაღწიონ პროფესიონალ კარიერაში და ზოგადად მაინტერესებს შენი აზრი, არის თუ არა საქართველოში საკმარისი ინფრასტრუქტურა, საკმარისი კვალიფიციური მწვრთნელები იმისთვის, რომ ნამდვილად პროფესიონალი გაზარდონ საქართველოში და არ მოუწიოთ საზღვარგარეთ წასვლა. მე იმიტომ არ გეტყვით ამ პასუხს, რომ მე თვითონ მწვრთნელი ვარ და საქართველოში მოღვაწეობ. ჩემი აზრით შესაძლებელია, იმიტომ მე თვითონ ახლა ესპანეთში ვიყავი 5 წელი და ფიო შეცდომა დავუშვი, როცა მე ესპანეთში წავედი და ასე ვთქვათ კონკრეტულად ერთ ადამიანთან ვარ ვივარჯიშე და რაღაც აკადემიის ძებნა დავიწყე და ასე შემდეგ. ხა ბევრია რომ ამ მახეში ასე მე მახეს ვეძახი რომ რაღაც კონვეიერში მიდის და იქ რაღაც თუ ძალიან განსაკუთრებული ნიჭით არ ხარ დაჯილდოებული, არავის ყურადღებას არ გაქცევს და უბრალოდ თანხას იხდი და მოდიხარ რა. ბოლოს ხვდები რომ თუ რაღაც დაიხადა ეს თანხა და რეალურად გონია რომ არის შესაძლებელი უბრალოდ ეს ყველაფერი უნდა შეიქმნა საქართველოში და მაგის შექმნა ცოტა ძნელია, იმიტომ რომ კორტის დეფიციტია, ინფრასტრუქტურა არ ყოფნის, იმიტომ რომ ბავშვმა თუ უნდა ისწავლოს და თან ტენისი ითამაშოს, საერთულია. ჩვენ დროს კერძო სკოლაში არ დავდიოდით, ვცდილობდით რომ გაგვეცდინა და შედარებით მეც ვარჯიშობდით. ეხლა ყველა ასე თუ ისე თუ კერძო სკოლაში არ არის, ბავშვები აი სკოლაში დადიან. მე უკვე გამოდის რომ მე მოედნები აღარ არის თავისუფალი. როგორ ფიქრობ ეს ვარჯიშებზია და ნუ გამოდის რომ დრო არ არის პროფესიონალი ჩოგბურთელებისთვის თუ ისინი სკოლას არ ახდენენ. როგორ ფიქრობ, სწავლაზე უფრო გადასულია იმის გამო, რომ მაგალითად ახლა ვინც არის ის მაყურებლებიდან, მეც მთელი ცხოვრება პროფესიონალურ ჩოგბურთში გავატარე და სხვათა შორის დავითა ბავშვობაში მოვარჯიშე და ძალიან ბევრი რამე მასწავლა, მეძახდა ნიტროს. მახსოვს, მეძახდა ნიტროს, ჩქარა დავრბოდი კორზე და მეძახდა ნიტროს. და ახლა რაზე ვიძახი მაგ ისტორიას, რა ვყვები რომ ჩვენ რომ გავიზარდეთ და ახლა ბევრს არ გამოგვივიდა ჩემს საახლობლოდ მეგობრებიდან ჩოგბურთი, ერთმანეთში რომ ვლაპარაკობთ ხოლმე, ხშირად ვიძახით რომ აი რა გვინდოდა ამდენი დრო ჩოგბურთზე დავხარჯეთ, სწავლას ჯობდა რომ მიგვექცია ყურადღება და სწავლას გავყოლილიყავით, მით უმეტეს რა ფინანსებიც იხარჯება ჩოგბურთის კარიერაში, ეგ ფინანსი ნებისმიერს, აი მართლა ნებისმიერს მთელ სოფლიოში და როგორ ფიქრობ, ეგ მოქმედობს რამენაირად რომ თაობა, ჩვენ თაობამ ჭკუა ისწავლა ასე ვთქვათ. ჭკუა რა, მაგას ვერ დავძახებ, ჭკუა ისწავლა, ალბათ არასწორია, მაგრამ იმოქმედა ალბათ ახალი თაობისთვის, რომ ხო ისმენენ ამ ყველაფერს. რეალურად ეხლა რო შევხედოთ სოფლიო ჩოგბურთსაც, ყველა ჩოგბურთელი ვინც არის, ძირითადად ყველა საჩოგბურთო ოჯახიდან მოდის. არც ერთი ჩოგბურთელი არ არის, რომ საერთოდ შეხება არ ქონდა არც ერთ ჩოგბურთელს და უცებ ჩოგბურთელი გამოვიდა. ძირითადად რა, ეხლა 95% არის ყველა ან ჩოგბურთელი შვილი, ან შვილიშვილი, ან ძმა, ან და რა თქმა უნდა, ეგრეა ნამდვილად ეს გზა უკეთესად იციან და უკეთესად გადიან. მე რო ჩემნაირი მოსწავლე მყავდეს, მე როგორც თამაშობდი, არც ვარსკვლავებს არ ჭირტავდი, მაგრამ რაღაცას თამაშობდი, დარწმუნებული ვარ რაღაც დონემდე მივიყვან ვიდრე მე მივედი. იმაზე მეძე მივიყვან მე რო იგივე მოსწავლე მყავდეს. და შესაძლებლობა რა თქმა უნდა. და ჩვენ გულისხმობთ, არის ფიქრობთ რომ ამას ვიძახით, იმიტომ რომ არ აქვს შანსი ჩვეულებრივ ოჯახიდან, არა ჩოგბურთელ ოჯახიდან რამეს მიაღწიონ, უბრალოდ ანუ როცა გავლილი გაქვს ეგ გზა, იცი მაქსიმალურად როგორ უნდა მიუდგე, რა მომენტში რა უნდა გააკეთო, ასევე ბევრ რამეს აქვს, ბევრი კომპონენტია, რაც მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ მიაღწიო და ნამდვილად მე ვთვლი, რომ სხვათა შორის თუ სწორი მიმართულება მიეცი სპორტსმენს, ჯანმრთელობა და ფინანსები თუ აძლევს საშუალებას, ნამდვილად ტოპში შევა. კი, ნუ შრომის მოყვარეობა, დისციპლინა, ბევრი რაღაც არის საჭირო, მაგრამ ნუ შესაძლებელია რა თქმა უნდა. აი ზუსტად ეგ მაინტერესებს ახლა ტექნიკის გარდა რა თვისებებია ყველაზე მნიშვნელოვანი პროფესიონალ ჩოგბურთელის ჩამოყალიბებისთვის. მე რავი, ჩემი გამოცდილებით რაღაც გეტყვით, მაინც ეს დისციპლინა ძალიან მნიშვნელოვანია რა, იმიტომ რომ ძალიან ხშირად არის რომ წუთხა სიაზე ხარ, რაღაც გაწუხებს, რაღაც პრობლემა გაქვს, ის არ უნდა გადმოიტანო კორტზე და ნუ ეს ძალიან რთულია რომ ეს ყველაფერი ერთად შეკრიბო და ყოველდღე ერთი мотиваციით ივარჯიშო, ზოგჯერ არის ყველაფერი გამოგდის. ზოგჯერ არაფერი არ გამოგდის და მაინც უნდა ივარჯიშო. ანუ ძალიან რთულია რომ არაფერი არ გამოგდის, თავი ჩახარო და რომ გააგრძელო ეს და იმიტომ რომ ძალიან გრძელვადიანი სპორტია, ეს არ არის რომ დღეს მაგრა რომ ვითამაშოთ, თუნდაც რაღაც მოვიგო დღეს, ერთი თამაშით ვერაფერს ვერ აკეთებ. აქ არის სტაბილურად უნდა მოიგო ბევრი წელი, ბევრი თამაში, არ არის ერთ და ორ თამაში, მაგრამ ბევრსაც წააგებ. მაგისთვისაც ზად უნდა იყო. ჩვენ ბავშვობაში
გვასწავლიდან რომ მე არ უნდა წამეგო არც ერთ თამაში და თურმე ეგრე არ ყოფილა, იმიტომ რომ შეიძლება ძალიან ბევრი თამაში წააგო და ძალიან კაი ჩოგბურთელი იყო. მე თითო წაგებას ვიღებდი, რა ვიცი, თქოს ინგრეოდა სოფლიო ჩემთვის და რეალურად ეგრე არ არის რა, უნდა გააგრძელო, დამარცხდები, ადგები, ყვა მოიგებ რა, რეალურად ყველაფერი კარგად იქნებას ვარიანტში. კი, გრძელვადიანი პროცესია, უნდა იყოს მზად. გრძელვადიანი და მზად უნდა იყოს ყველაფერთვის. კი ბატონო, დისციპლინა და ნუ სხვათა შორის მაგაში გეთანხმები, ძალიან რაღაც ბევრი რამე არასწორად იყო ჩვენამდე მოტანილი. მე ვფიქრობ, ესეთი დასკვნა გამოვიტანე, რომ ძალიან შეიცვალა, აი მოხდით რაღაც იმ პერიოდში, რომ იცვლებოდა ჩოგბურთში ბევრი რამე. ვარჯიშის პროცესი ბურთებიდან და ჩოგნებიდან დაწყებული და ყველაფრიდან შეიცვალა და აი მაგ მომენტში ჩვენ მაინც გვიხსნიდა ის ხალხი, ვინც ძველ ვარიანტს იყო მიჩვეული და სხვათა შორის მეც აი ყველა მეუბნევოდა მახსოვს, რომ 18 წლამდე თუ შედეგს ვერ დადეფო, შანსი არ არისო რა, აზრი აღარ აქვსო. მაგრამ როგორც აღმოჩნდა მე ჩემი ასაკის ბიჭები, კი 25-ის და 26 წლის ბიჭები. უფრო გასაკვირია 18 წლამდე რომ რაღაც მიაღწიო, ვიდეო რომ მიაღწიო, ნამდვილად. ნამდვილად რომ მე ფინანსურად ვეღარ მიყვები ამ ყველაფერს. კი ბატონო, ეგრეა. დავით, რამდენად მნიშვნელოვანია მენტალური მზადყოფნა ჩოგბურთში და რამდენადაა ეს კომპონენტი ჩვენთან განვითარებული? როგორც სპორტსმენებში, ასევე მშობლებში და ზოგადად ხალხში. სავარაუდოდ შემიძლია ვთქვა, რომ არ არის რა, ეხლა მაღალ დონეზე განვითარებული თუ ბავშვი თვითონ არ აქვს ნიჭი ამისი რა, ზოგი არის რომ ამ სიმშვიდით და გაწონასწორებით დაჯილდოებულია ცხოვრებაში და ზოგი არ არის რა, ეხლა აგერ აი ვარჯიშის შავატარე და ძალიან ბევრი ჩოგნის ხმა ისმის დაგდების ბევრი ბავშვი ამ მდგომარეობაშია. არ ვიცი რის გამო, როგორ სოციალური მდგომარეობის გამო, განათლების გამო, თუ ნერვების გამო, თუ რა დავარყო არ ვიცი, მაგრამ ნუ რეალურად ნერვების პრობლემა, როგორც ყველა სპორტში მე რასაც უყურებ, ხო ბევრ სპორტს ვადევნებ, თვალყურს, ნუ ცოტა ისეთი ფიცხი ხასიათი გვაქვს და ეგ დიდად კარგი ჩოგბურთისთვის არ არის, თუ ზუსტად ვერ იყენო. შეიძლება ეს ფიცხი რაღაც ცოტა მონდომებაში გამოიყენო და ალბათ გამოგადგება და კარგიც იქნება, მაგრამ ესე უბრალოდ გაბრაზდე შენ თავზე ჩოგბურთში მაგის დრო არ არის რა, 2 წუთში შეიძლება თამაში დააწყო. რა თქმა უნდა. მაგის დრო არ არის რა. ტაიმაუტი აქ არ არის, რომ ვინმე გაგაჩეროს. კი ბატონო და ამ კითხვასთან დაკავშირებით, როგორ ფიქრობ, საჭიროა თუ არა სპორტული ფსიქოლოგი? და რამდენად თუ არის საქართველოში ეგ გაგება ზოგადად? მე აი ვეძებ უკვე დიდი ხანია, რომ არიან, სიმართლე გითხრა, მე საქართველოში არ მივლია არასდროს, როცა მე თამაშობდი და ჩემი მოსწავლეები რამდენიმე დადიოდნენ, მე თვითონ ესპანეთში გამოდენიმე კურსი გავიარე, პატარა, ისიც ძალიან. მე ვფიქრობ, რომ მაინც ანუ გამოცდილებით მოდის ეს ყველაფერი, რასაც ჩვენ ვეძახით, რომ ფსიქოლოგიური პრობლემა აქვს ბავშვს. ზოგი ბავშვი თამაში არ იცის და იძახიან, რომ ფსიქოლოგიური პრობლემა აქვს. ბავშვი თამაში თუ არ იცის. ყველაფრის პრობლემა აქვს გარდა ფსიქოლოგიის. ბავშვი შეიძლება კარგად თამაშობს და იმდენი უძახო, რომ ფსიქოლოგიური პრობლემა აქვს, რომ მართლა გაუჩნდეს. ვიცი, რასაც ჩაგძახებენ ბოლოს ისეთი სიტუაცია. კი, მაგრამ არის ხოლმე მომენტები, როცა იცის თამაში და ვერანაირად მაგაშიც გეთანხმები, მაგრამ მაინც მე ვფიქრობ, მაინც ჩემი გამოცდილებით, რომ თამაშით ეგ მოდის. უბრალოდ ჩვენთან არის ის, რომ ბავშვი ორ თვეში ერთხელ გადის შეჯიბრებაზე და წააგო, შეეშინდა. რა თქმა უნდა, ორ თვეში ერთხელ თუ წახვალ, შეგეშინდება. ან ყოველკვირა თუ იქ იქნები, აღარ შეგეშინდება. იგივეა როგორც აი გამოცდაზე რო გადიხარ ადამიანი პირველად გეშინია ხო, მაგრამ ყოველდღე გამოცდა რო გაქვს, აღარ გეშინია. რა თქმა უნდა, ეგეთ მომენტიც არის. რა თქმა უნდა. აი ამ ყოველდღიურობაში რო ვერ ვართ ჩვენთან ფინანსურად რო ვერ მიყვება ბევრი მშობელი და ბევრი ოჯახი ამას, გამოდის რომ ერთი გასვლიდან ერთის მოგება უნდა ყველას და ერთი გასვლიდან მარტო 4-5 მოთამაშე იგებს თემ სოფლიოში ისტორიაში რომ ჩავა და იგებს. ისიც არასწორია წესით რომ იგებს. 5-6 კაცი აქვს სულ ეს შემთხვევა, ვინც მიდის და იგებს ყველა შეჯიბრებას. კი, გეთანხმები. ჯოკოვიჩი და რამოდენიმე ადამიანია და დანარჩენი ყველა მიდის, აგებს, მოდის, მიდის, იგებს, რაღაცა იცვლება სულ. კი, ნამდვილად ეგრეა. რას ურჩევდი მაგალითად სპორტსმენებს, ან მშობლებს, რა ურჩიონ თავის შვილებს, როცა აი მაგალითად ბევრჯერ ესეთ შემთხვევა მაქვს ხოლმე, რომ სპორტსმენი რო აგებს, მით უმეტეს ბავშვები. მშობლებსაც ისეთი რეაქცია აქვს, რომ всё ანებებენ სპორტს თავს, ბავშვსაც აღარ უნდა ვარჯიში. აი რა უნდა გააკეთო, როგორ უნდა გაუკლავდნენ ამ სიტუაციას, რა ურჩიონ? ჩემი აზრით თავიდანვე გადაწყვეტილი უნდა ქონდეს საერთაშორისო, რომ სიტუაციაზე თუ ვატარებ, ამას აკამდე მაინც ვატარებ. ეხლა 12 წლის ბავშვები რომ უნდა დაგანები, მეც მქონდა ეგეთ შემთხვევები.
ყურებაში და ძალიან რთულია რა, ბევრჯერ გიელვებს, ისედაც ძალიან რთული სპორტია. კი. სულ მოტივირებული უნდა იყო და ზოგჯერ ვერ ხარ. და კიდე რო გეძახიან რომ შენ უნდა დაანებო, მაგითი გაგეზებე რომ მართლა უკვე დანებება გინდა. ყველა წაგების მერე დანებება გინდა, ყველა რაღაც ფეხის გადაბრუნების მერე დანებება გინდა, სულ გინდა რომ გამოეცალო ამ პრობლემებს და დაისვენო. რეალურად ეცლები მე ამ პრობლემას და ხვდები რომ ეს შენი საქმეა და გინდა უკან დაბრუნება. და მე უკვე დრო გაგ დაკარგული რომ გამოეცალე ერთი თვე, ორი თვე აღდგენა გინდა და ნუ აი ამ ქაოსში ტრიალები და ჩემი აზრით არ არის ეგ სწორი რა, ყოველთვის უნდა გადაწყვეტილი კონდო თუ ატარებ, ატარო და თუ არა, მაშინ თავიდანვე უნდა დაასვენო ეს ადამიანი, იმიტომ რომ მე ძალიან ისტრესები. რა თქმა უნდა, ნამდვილად ყველა სპორტსმენს მინდა მივმართო, არასდროს არ დანებდეთ, არ დაანებოთ დამარცხების გამო. პირიქით, ჩემი აზრით, დამარცხების დროს უნდა უფრო მეტი სტიმული გქონდეთ, რომ ივარჯიშოთ და ერთადერთი რაც უნდა გააკეთოთ დამარცხების შემდეგ, დაждდეთ და ანალიზი გაუკეთოთ, რა გააკეთეთ არასწორად, რა არ გეყოთ. გისურვებთ, რომ ნამდვილად ყველამ ნებისმიერი დამარცხება გადაიტანოთ პროფესიონალურად და როგორც შეეფერება ნამდვილად სპორტს. დავით, გავაგრძელოთ. რას ურჩევდი მშობლებს, ვისაც სურთ, რომ მათი შვილები სერიოზულად დაკავდნენ ჩოგბურთით ზოგადად. ესეთი სიტუაცია ახლა მაგალითად ჩემთან ბავშვი თავიდან ვინც იწყებს, მოდის 1 ან 2 საათი მაქსიმუმ დღეში. დღეში არის კიდე 22 საათი. იმ 22 საათს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ეს ბავშვი რა შეჭამს, რას გააკეთებს, სად იქნება, სახლში იქნება მთელი დღე თუ იწვება. რაცა უნდა მე 2 საათი ვარბენიო, შედეგი იმ ბავშვს არ ექნება. ანუ სახლშიც ასე ვთქვათ გამოდის, რომ ის ბავშვი სავარჯიშებელია ისევ მშობლის. რომ აქტიურად იყოს. ახლა ჩვენ ბავშვობაში ეზოში ჩავდიოდით, ფეხბურთს თამაშობდით, რაღაც ცუდ დაკავებულები ვიყავით და ეს ძალიან ეხმარება ამ ყველაფერს და ბავშვი რომელიც მოვა 2 საათს სიტყვაზე ძალიან მაგრა ივარჯიშებს და მერე წავა და 8 საათი თუნდაც წამოწოლილი იქნება და არაფერს არ გააკეთებს. კომპიუტერს თამაშობს. კომპიუტერს თამაშობს, ახლა შეიძლება კომპიუტერი ითამაშო 1 საათი და ალბათ 2 საათიც. არ ვიცი ახლა ზუსტად რა სტატისტიკურად, მაგრამ არა 8 საათი ეგ დარწმუნებული ვარ მე, რას იკვებება, მე როგორ ანუ რა ბევრ რაღაცაზეა დამოკიდებული და ამისთვის მშობელს უნდა კონდეს დრო. მშობელს თუ დრო არა აქვს და უნდა რომ სამსახურში იყოს თვითონ და ბავშვი თავისთან ვითარდეს, აქ შანსი ძალიან მცირდება. ძალიან კი. არის რა თქმა უნდა შანსები, ბავშვები არიან ნიჭიერი ბავშვები, რომელიც ფაქტურად თავისით თამაშობენ. ახლა მე მქონდა შეხება რამოდენიმე წელი რონალდ გაროზე ვიყავი და კოკო გალფი იყო 14 წლის და თამაშობდა საკვალიფიკაციოს ქალებში. ეხლა რა უნდა ასწავლო 14 წლის ბავშვი, რაც არ უნდა მაგარი მწვრთნელი იყო, რომ 14 წლის რონალდ გაროზე მოხვდეს ქალებში. ანუ ეგ არის რაღაც დაჯილდოვებული ბავშვია რა. ეგეთი ბავშვებს არ ვიძახი, მაგრამ ვისაც არა აქვს ეგ რა თქმა უნდა იმას ყველას ხელშეწყობა ჭირდება დანარჩენი ეს მთელი დღის განმავლობაში. კი, მე ზოგადად ვთვლი, რომ რაც გინდა ტალანტი გქონდეს ბავშვს, ის ტალანტიც იკარგება თუ შრომა არ იქნება. 99% არის შრომა და 1%-ია ტალანტი ჩემი აზრით. ამიტომაც უბრალოდ საქმეს რა თქო. თუ არის შრომა არასწორი. ანუ ნამდვილად ვისაც გსურთ ჩოგბურთში რომ პროფესიონალურად გაყვეთ და დაიწყოთ ეს გზა, რომ რასაც გავიმეორებთ უკვე ერთხელ არ ვთქვით, ძალიან გრძელვადიანი გზა არის და უნდა იყოთ მზად იმისთვის, რომ ბევრი ნეგატიური ემოციაც იქნება, ბევრი კარგი ემოციაც იქნება და აი მრავალფეროვანი სპორტია ეს რო ძალიან შტორმია, ემოციების შტორმია, როცა ვარჯიშობ ჩოგბურთს ნამდვილად. ბევრი თავის დადებითი თვისებაც აქვს, ხა დადიხარ მსოფლიოს ნახულობ შენი თვალით რაღაცა, ბევრ რაღაცას ეცნობ, ბევრ ადამიანს ეცნობ, ბევრ კულტურას ეცნობ, ბევრ რაღაცას ვერც უსნახულობ, ბევრს კარგს ნახულობ რა როგორც შენ აღნიშნე. ზოგადად სპორტში იყო დაკავებული და ტყუილად ატარებდე დროს და რავი, სხვა რაღაცით იყო დაკავებული, სპორტი ყოველთვის ჩემი აზრით ჯობია და ჯანსაღ ცხოვრება, მაგისთვის ვცდილობ, რომ ეს პოპულიზება გავაკეთო ზოგადად, რომ ჯანსაღ ცხოვრებაში ჩაერთოს, რაც შეიძლება მეტი ახალგაზრდობა. ყველა შრომა ჯობია. კი ბატონო. სულ არაფერი არ გამოვიდეს. ნამდვილად. დავით, მაინტერესებს შენ როგორ ფიქრობ, რისი დეფიციტი იგრძნობა ყველაზე მეტად ქართულ ჩოგბურთში დღეს? ანუ კორტების ნაკლებობა თუ ტურნირების, დაფინანსების, თუ ზოგადად პოპულიზების ჩოგბურთის, აი შენი აზრით რა აკლია საქართველოში ჩოგბურთს დღეს?
რეალურად ეხლა რა ინფრასტრუქტურას გაგვაჩნია, ფაქტია რომ აი თქვენ რო გაიხედით, ეხლა ყველა კორტი საერთოდ დაგავებულია მთელი საქართველოს მასშტაბით ამ დროს. ანუ ნიშნავს რომ კორტების დეფიციტი არის მაინც, იმიტომ რომ ბავშვი რომელსაც პროფესიონალურად ვარჯიში უნდა, ეს არის ერთადერთი ჯგუფი ბავშვების რომელსაც აი ამ დროს შეუძლია პროფესიონალურად ივარჯიშონ აი ამ 9 კორტზე. დანარჩენი ყველგან არის ჯგუფური ვარჯიში. გამოდის რომ ანუ მარტო ერთ კორტზე შეუძლიათ ბავშვებს ივარჯიშონ, ეს მარტო ეს 4 ბავშვი ხო არ არის საქართველოში, არის ძალიან ბევრი. გამოდის რომ გვაკლია მაინც ინფრასტრუქტურა, იმიტომ რომ პოპულარიზაცია საკმაოდ საკმარისია ფაქტია, რომ თუ ყველა კორტი თავისუფალი არ არის, ესე იგი მოთხოვნა არის. უბრალოდ ისაა, რომ პროფესიონალურ ჩოგბურთელებს მე აღარ რჩება დრო. და პროფესიონალურ ჩოგბურთელებს ჭირდება დრო სადღაც 3-4 საათის მერე და 3-4 საათის მერე როცა სკოლებს ამთავრებენ. მე აღარ არის დრო. დილის 7 საათზე რომ ბავშვი აყენებ ყოველ დღე და მე კიდე სკოლაში გავუშვებ და მე კიდე საღამოს მოვა, იმ ბავშვი ხა რამდენი უნდა რამონდობა უნდა კონდეს რომ ამას გაუძლოს, ხო, ვერ გაუძლებს, სადღაც თვითონაც უნდა დაისვენოს. გამოდის რომ მაგ ვიჭედებით ყველა ზაარ, რომ თავისუფლება რო იყოს, შედარებით უკეთესი იქნება ბავშვები. როგორ ფიქრობ დავით, ნამდვილად მაგაში გეთანხმები, ანუ მოთხოვნა ძალიან დიდია საქართველოს ჩოგბურთის, ძალიან დიდია. თან ეხლა კაი ამინდია და ღია კორტები კიდე ისე თუ ასე არის თბილისის მასშტაბზე, მაგრამ დახურულ კორტებზე ხო ნუ მართლა მეოთხედია იმისი რაც გვაქვს. აი ნამდვილად დათვლილი მაგ სხვათაშორის შეიძლება ვწდები და შოკში ჩავარდი აქ ციფრი რო იყო, სულ საქართველოს მასშტაბით გვაქვს თუ არ ვწდები 9 დახურული კორტი. 9 დახურული კორტი. ხო, ნუ ცოტა მედია ახლა მარჯანიშვილზე დაემატა. შეიძლება ხო, ანუ კაი 15 კორტი თქვა, კლუბს არ ვიძახით კორტს. იყოს ძალიან ცოტა. ხო, ანუ ალბათ შეიძლება 100 კორტი ქონდეს და 30 დარბაზი და დახურული და ძალიან ცოტა. როგორ ფიქრობ, ანუ ეგ ან ეგეთი როგორ უნდა მოგვარდეს? აი ეგ როგორ უნდა მოგვარდეს? ჩვენ რომ 6 თვე გარეთ უეჭველი 6 თვე დარბაზში ვარ ყველა ვარიანტი. უეჭველი კი, მით უმეტეს ახლა ისე შეიცვალა ყველაფერი, რომ მარჩი თოვლი ხონდეს. და ფულია რა, ახლა მაშინ გიქცება ყველაფერი. კი, ნამდვილად ეგრეა და მე სიმართლე გითხრა, გული შემტკივა მაგაზე, იმიტომ რომ რასაც ვხედავ, ახლა კი, რაღაც მომენტში მაგრად მიდის ვითარება ჩოგბურთის, მაგალითად ბიჭებმა რაც ახლა დევისის ქაბზე გააკეთეს, მაგრამ ნუ სამაყო ახლა ჩვენ კი, ნამდვილად. მაგრამ მიუხედავად მაგას, ნამდვილად იმასაც ვგრძნობ, რომ ჩოგბურთი ყდება ახლა ეგეც სიტყვა არ მინდა, მაგრამ დაბლა მიიწევს რა. პროფესიონალურ დონეზე არ მიდის მაღლა ნამდვილად ჯერჯერობით. როგორ ფიქრობ, რისი ბრალია პოპულიზების რომ ხალხს არ აქვს ინტერესი, სხვათა შორის აი გუშინ რომ ვეუბნევოდი ერთ-ერთ შემახლებელს რომ ხვალმეთქი ნაკრების კაპიტანთან მივდივარ, ჩოგბურთის ნაკრების კაპიტანთან, რა კითხვა დამისვა იცი? საქართველოს ნაკრები ყავსო ჩოგბურთში? ანუ აი წარმოიდგინე რა არიციან, ეგაც კი არიციან და რისი ბრალია როგორ ფიქრობ, რა უშველის რომ უფრო რა თქმა უნდა ინტერესი უნდა ქონდეს ბიზნესმენებს ახლა. დიდი ფული უნდა, დიდი თანხა უნდა, მარტო მთავრობაზე არ არის ეგ დამოკიდებული, ეგ არის, ნუ სახელმწიფოზე არ არის დამოკიდებული და ფედერაციაზე. ბიზნესმენები უნდა დაინტერესდნენ. ბიზნესმენები რო დაინტერესდნენ, რაღაც ალბათ პოპულიზება უნდა ქონდეს და რას ხედავ შენ გამოსავალს, რა უნდა მოხდეს, რომ ჩოგბურთის კორტებმა მოიმატოს რაოდენობით საქართველოში. ანუ თვითონ ამ ჩოგბურთელებმა არსებული ჩოგბურთელები უმწყავს ნაკრების და ქვევით, ანუ ასაკობრივი ნაკრების მოთამაშეებმა, ასე ვთქვათ, ერთი გასროლა უნდა გააკეთოს რომელიმე ბავშვმა თავისით, ასე ვთქვათ, დამოუკიდებლად კი ფედერაციის დახმარებით, ვიღაც დახმარებით, მაგრამ კიდევ ერთხელ ანუ როგორც ვასილაშვილმა გააკეთა და რამოდენიმე ჩოგბურთელმა აქამდე რომ რაღაც პოპულარიზაცია მოახდინა საქართველოს ჩოგბურთის, ისე უნდა გამეორდეს ეს ყველაფერი რა, იმიტომ რომ სხვანაირად ეს ინტერესი მე გვხვდება. იყო ვასილაშვილი, ეხლაც არის, ისევ რო შევა ალბათ ასეულში მე დარწმუნებული ვარ, მაგრამ უკვე ნაცნობი გვარია და უკვე იციან და მაგან უკვე მოიყვანა ეს რაოდენობის ადამიანი, მაგრამ ფაქტია რომ მეტი აღარ მოყავს, მეტი რომ მოიყვანოს, კიდე ახალი ვიღაც უნდა წამოვიდეს რა. ბიჭი იქნება, გოგო იქნება, არ აქვს მნიშვნელობა. და ანუ ესეთი ფაქტები ალბათ უფრო იმას იზამს რა, თვით რეკლამას გააკეთებს ასე. კი ბატონო. ნამდვილად იმედი მაქვს რომ ბიზნესის კუთხით მომგებიანი ჩოგბურთი არასდროს არ არის, იმხელა ხარჯია რომ ბიზნესმენი დააინტერესო იმით რომ შენ აქ ფული ჭადე და მე სახში ფორმაქს მოგიტან, ჯერ გარანტია 0-ია. არანაირი გარანტია ჩოგბურთელები არ იყიდება ფეხბურთელი ვით რომ ჩადო ფული და მე გაყიდო და ფული იშოვე. ჩოგბურთელს ვერ გაყიდი, მაქსიმუმ რასაც იგებს
იმას იდებს, ან უყობს კი სპონსორს. ბატონო, ეგ არის კი ბატონო, ეგ ეგრეა, მაგრამ მაინც იმედს არ დავკარგავთ და იმედი მაქვს, რომ ნამდვილად მაინც გამოჩნდებიან ხალხი, ვისაც ექნება დიდი ინტერესი, რომ განვითაროს. ადამიანი უნდა იყოს, ვისაც ძალიან უყვარს ჩოგბურთი და ჩადოს და უანგაროთ, ასე ვთქვათ, გვერდში დაუდგეს ამ სპორტს, რაც არ გამოურიცხავ, რომ რამდენიმე ადამიანს მოუნდეს ადრე თუ გვიან საქართველოს. კი ბატონო, ნამდვილად. დავით, რა მაინტერესებს? წეღან ახსენე ავსტრალიის ფედერაცია, ესე იგი აშკარად სიმპათია გაქვს მათ ფედერაციის მიმართ, მაგრამ მაინც მაინტერესებს, რომელი ქვეყნის ფედერაცია მოგწონს ყველაზე მეტად და რატომ და შეიძლება რომ შევისწავლოთ მათგან რამე თუ არ ღირს. მე რამდენადაც მაქვს ინფორმაცია ხა ზუსტად ფედერაცია როგორ იმართება, ნამდვილად ვერ გეტყვი შიგნიდან, იმიტომ რომ მე აგრეთვე მუშაობ და არა ფედერაციაში, ფედერაციის ქვეშ ვარ, რა თქმა უნდა, მაგრამ ესე უშუალოდ არ მაქვს სტრუქტურასთან შეხება და ზუსტად ვერ გეტყვით, მაგრამ ერთი რაც შემიძლია გითხრათ, რომ იგივე ბრიტანეთის და იგივე ავსტრალიის ფედერაცია ჯერ იმდენად დიდარია, მარტივ მაგალითს გეტყვით, ავსტრალიაზე შემოსული თანხა რაც არის სადღაც 400-დან 500 მილიონამდე ერთი წლის მანძილზე იხარჯება ეს თანხა ჩოგბურთში. ძალიან სერიოზული ციფრია. 500 მილიონი მარტო ერთი შეჯიბრებიდან რაც შემოდის, ეგ მარტო მე რაც ვიცი იხარჯება ჩოგბურთში. კიდე მაგის გარდა ერთი 10 მინიმუმ 10 პროფესიონალ ტიპის დონის შეჯიბრება აქვს ხალხში და კაცებში და პლუს ამას საუდიდესი სახელმწიფოა რაც კიდე ზევიდან დარწმუნებული ვარ ეხმარება. ანუ გამოდის რომ ფაქტურად ვისაც ჩოგბურთის თამაში უნდა, ყველაფერი დაფინანსებულია. რა თქმა უნდა მოყვარულების გარდა. რაღაც ასაკობრივ ჯგუფში თუ შეხვედი, იქ უკვე ყველაფერი წნარად უნდა შეგიძლია იცხოვრო, მშობლებს საერთოდ არ დაედოდო რას გაკეთებენ და როგორ შეგიძლია მთელი ცხოვრება ვარჯიშო უფასოდ ასე ვთქვათ. მე რასაც მიაღწევია. ეგრეა და ასე ახლა ეგ ციფრი რო აქვთ, ანუ ეგ სახელმწიფო ციფრია თუ კომპანიების დაინტერესებით და ასე შემდეგ, როგორ თუ იცი ეგ ინფორმაცია თუ გაქვს? აი ინფორმაცია რაც მე ვიცი, ანუ აი ITF-ისგან რომ ანუ ამ events Australian Opens ასე ვთქვათ, იხარჯება სადღაც, prize money ეს ბიუჯეტი რაც არის, შეჯიბრების არის 60-70 მილიონი, 80-იც რო იყოს. კი, ძალიან ბერავ ეხა 10 მილიონს ძალიან მარტივად ვუმატებ, მაგრამ მაგ იმ ხელა თანხებზია საუბარი, რომ 10 მილიონი, მაგ როგორც 1 მილიონი ისია. კი. და როცა 500 მილიონი აქვს იმ event შემოსავალი და მაგის გარდა კიდე ორი თვე შეჯიბრებები გაქვს, ალბათ ადიან მილიარდზე და უკვე მილიარდიდან ეხლა რამდენი ჩოგბურთელი უნდა ყავდეს, სულ არ ვიცი რა 100,000 პროფესიონალი ჩოგბურთელი ვერ ეყოლებათ. კი, ეგ ეგრეა ნამდვილად და იმედი მაქვს რომ როდის მე მაგ ციფრამდე ეხლა ჩვენთან რაღაც პერიოდის წინ საქართველოში იყო, თუ არ ვხვდები 1000 ბავშვი დიდიან პატარიანად, ისიც შეიძლება მეშლებოდეს ციფრი რა, ანუ შეიძლება 500 იყოს. და ჩინეთში არის 1,200,000 ჩოგბურთელი პროფესიონალი. და ასე ვთქვათ, დიდ არენაზე ახლა რა კი 2 მილიარდი და 3 მილიონი ბიჭები. იმიტომ რომ დიდი ხნის შრომა იყო ჩადებული, ბევრი წელი ამას ეოდებიან და ძლივს ამაზე გავიდნენ. ანუ ბევრი ბილიონია ჩადებული. იგივე თურქეთში ახლა როგორც ვიცი 50 მილიონია წლიური დაფინანსება. თუ არ ვწდები 50 მილიონი და ჩვენ გვაქვს 2 მილიონი ლარი. ეგ არის 50 მილიონი დოლარი. მაგას ეგ უეჭალია. თამაშობ ძალიან. კი ბატონო, ეგ ეგრეა და მე მაინც ახლა სპორტში ჩახედული ვარ, სტრუქტურა ზოგადად მესმის საიდან მოდის ეგ ციფრები და რამდენადაც მე ვიცი, ეგ ციფრები, ანუ არ არის მხოლოდ ის სახელმწიფო დაფინანსება, რაც შემოდის ნებისმიერ სპორტზე, ანუ არის გამოყოფილი რაღაც თანხა მთლიანად სპორტის სამინისტროზე და იქ უკვე იყოფა ყველა სპორტზე, მაგრამ უმეტესი თანხა შემოდის, როცა კომპანიები არიან დაინტერესებულები. და სხვათა შორის მე მინდა ისიც აღნიშნო, რომ საქართველოში ძალიან ბევრი დიდი კორპორაცია უკვე დღესდღეობით. ძალიან დიდი კომპანიებია და ზუსტად აი მაგის იმედი მაქვს, რომ კომპანიები ჩაერთვება არა მარტო ჩოგბურთში, ზოგადად ყველა სპორტში, იმიტომ რომ ამას ყველა ვიდეოში ვიტყვი, ნამდვილად ხალხს დაავიწყდა, რომ სპორტი არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი რესურსი, რითიც შეიძლება აჩვენო სოფლიო არეალზე რა არის შენი ქვეყანა. და ბოლოს და ბოლოს ეს ჯანსაღი ცხოვრების პოპულიზებაა და ნამდვილად იმედი მაქვს, რომ კომპანიები ჩაერთვებიან და დაუჭერენ ხარ ჩვენ სპორტსმენს. დავით, რა მაინტერესებს? ბოლო 10 წელიწადის განმავლობაში
დაჟე მეტი ბოლო 20 წელიწადის განმავლობაში ალბათ, ხო? არა 10. ლაბაძე თუ ვცდები 10 წლის წინ თამაშობდა დაახლოებით 15 წლის წინ. მაგის ანუ ლაბაძე იყო აქ დაიწერება ზუსტი თარიღები რომელ წელიწადში იყო ტოპ-100-ში საუბარი მიდის ირაკლი ლაბაძეზე ძალიან 2000 წლიდან 2005 წლამდე 2005 წლამდე დიახ კი ბატონო და აი გამოდის რომ 2005 წლიდან დაახლოებით 20 წელიწადის განმავლობაში მხოლოდ ერთი ადამიანი შევიდა ტოპ-100-ში ვასილაშვილი კი მაგრამ ნუ პაურიანად შევიდა კი ბატონო შეიძლება რავი თუ ბოდიში თუ რაღაც არასწორად შეიძლება გოგოდებიდან ვინმე იყო შესული ასეულში ახლოს იყო მგონი 200-ში ტოპ 200 არა 105 იყო 100 მერე ძალიან ახლოს იყო კი ბატონო მაგრამ მიუხედავად მაგას ჩოგბურთში არის ეგეთი გაგება როგორც ტოპ 100 ტოპ 100-ში იყო შესული მხოლოდ ერთი მოთამაშე ბასილაშვილი რა თქმა უნდა ძალიან სერიოზულ დონეზე იყო მაგრამ ეგ არ რა თქმა უნდა მეტი გვინდა მაგრამ ეგ არ ნიშნავს იმას რომ არ უნდა მივაქციოთ ყურადღება და არ უნდა გავაკეთოთ აქცენტი იმაზე რომ სხვა რატომღაც ვერ შევიდა და როგორ ფიქრობ რა მიზეზია რატო 20 წლის განმავლობაში მხოლოდ ერთი ადამიანი მიუხედავად იმას რომ ეხლა მაგალითად ჩემი თაობიდანაც ძალიან ბევრი წარმატებული ბიჭი იყო და გოგონა ვინც მაგალითად 16 წლამდე ტოპ 10-ში იდგნენ და მერე იკარგებოდნენ აი ეგ რა მიზეზს ხედავ მაგაში რეალურად ეხა რომ ვთქვათ ძალიან ბევრი მოთამაშე ყავდა ასაკობრივ ჯგუფებში არ ვიტყვი არც ლაბაძეზე და არც ვასილაშვილიზე მაგათ გარდა ძალიან ბევრი მოთამაშე ყავდა ვინც რეალურად ძალიან კარგად იდგა ასე ვთქვათ ევროპის ასაკობრივ ჯგუფებში ტოპ 10-ში ან 20-ში მაგრამ ეს ჩემი აზრით მაინც ანუ არ მინდა რომ ვინმე საწყენად უთხრა ეს არის ძალიან ბევრი შეჯიბრება პარალელურად სადაც შეგიძლია შენ ეს ქულები დააგროვო ეს ქულები ჩვენ რეალურად ჩვენ ახლო ქვეყნებში გროვდება ჩვენ ახლო ქვეყნებში და ეს შეჯიბრებები რაც არის შენ მოგეხსენება კარგად ისი არის გინდა არ გინდა მაინც დაბალი დონის კი ბატონო ეს ქულები არ გროვდება საფრანგეთში გერმანიაში და იტალიაში და ესპანეთში ეს გროვდება აზერბაიჯანის ასოფეთი საქართველოს კი ბატონო ყაზახეთი, უზბეკეთი და ეს ის რეალური მონაცემი არ არის, რაც ჩვენ გვინდა. რეალურად ანუ შეიძლება იყოს ადამიანი მე-10 ნომერი, შენგან გახდა რომ მე-1000-გან ელოდები რაღაცას და იქიდან ჩამოვიღოთ ესპანელი, რომელსაც საერთოდ ქულა არ აქვს, შიდა ჩემპიონატს თამაშობს, გადაუვლის თავზე შენ მე-10 ნომერს და მიდის. ისე რომ მე იგებ რომ ის ძალიან მაგარი ესპანელი აღმოჩნდა. და ბევრი ეგეთი შემთხვევა მეც გადამხტომია როგორც თელსაც, როგორც მოთამაშესაც. და რავი დღესაც და სულ ხდება ეგ. კი ბატონო, გეთანხმები. ეგ მარა ესია. და გამოდის რომ რეალურად კარგავ ჩოგბურთელებს არა, რეალურად იმ ვარსკვლავების დონეზე ძალიან ცოტა ჩოგბურთელი ყოლია ამ პერიოდში. ნუ თითზე ალბათ ჩამოვთვლით, მაგრამ ისე, ნუ ბევრი არ ყოლია ნამდვილად, რომ თქვათ რომ აი ნამდვილად ევროპის დონეზე, აი როგორც ლაბაძემ ხა ევროპის ჩემპიონატი მოიგო. ეგეთ ჩოგბურთელი ძალიან ცოტა ყავდა, რომ ბავშვები ასაკობრივ ჯგუფში ვიღაცამ ევროპის ჩემპიონატი მოიგო და მერე დაიკარგა. შეიძლება რამოდენიმე რაღაც შეჯიბრება აქვს მოგებული, მაგრამ ეს ის არ არის რომ რამე გარანტია გაქვს რომ იქხვდები. ევროპის ჩემპიონატს რო იგებდა ამერიკაში, ორანჟ ბოულს ან რამოდენიმე დიდი შეჯიბრებები არსებობს ყველა ასაკობრივ ჯგუფში. ის მერე თუ მოიგებდა იკარგები, იყო ესე შემთხვევა, ლაზო ყავდა გუხალაშვილი, მოიგო ორანჟ ბოლი და რეალურად იმ დონეზე ვერ ითამაშა, რასაც ყველა ელოდებოდა და სამწუხაროა. მაგრამ ეგეთი ადამიანები ცოტა ყავდა რა რეალურად რომ ამ ხელა შეჯიბრებას იგებდნენ და მერე იკარგებოდნენ. კი ბატონო. გეთანხმები და აქედან გამომდინარე, რას ურჩევდი ანუ სპორტსმენებს ზოგადად ვინც პროფესიონალურ სპორტში, ჩოგბურთშია და უკვე იმ დონეზეა რომ საერთაშორისო შეჯიბრებს თამაშობს და ასე შემდეგ, არის რეიტინგში. რას ურჩევდი? ღირს თუ არა ეს ასე დაუძახოთ არავის საწყენად არ ვიძახი, მაგრამ სუსტ შეჯიბრებზე გამარჯვება თუ ამჯობინებ რომ იმ სუსტ შეჯიბრზე შეიძლება ქულები აიღო იმისთვის რომ მოხდე უფრო სერიოზულ დონის შეჯიბრზე და უფრო მერე გააგრძელო იმ შეჯიბრებზე ასპარეზობა და მიუხედავად იმას შეიძლება დამარცხე, მაგრამ იმ დამარცხებამ უფრო მეტი შედეგი მოგიტანოს ვიდრე ვარ კი რა თქმა უნდა რეალურად ამ დაბალი რანგის ტურნირებით ვერ წახვალ საბოლოო შედეგამდე ვერ მიყვა რაც გინდა როგორც შენ აღნიშნე უნდა დააგროვო რამოდენიმე ქულა და მერე უკვე უნდა ცადო ისევ
თუ ატყობ რომ ისევ იქით არ გამოდის, ისევ ბრუნდები უკან, ისევ აგროვებ ფულებს და ისევ აგზელებ. ასე ვთქვათ, წვალობ, მაგრამ ნუ ეს არის გზა, გამოდიხარ უკან, გადადიხარ. ძალიან ბევრი ჩოგბურთელი ეს დღეისობით იყო ასეულში, ვარდებიან, მე ისევ გადმოდიან ამ დაბა ტურნირებზე, იგებენ და ისევ უკან ბრუნდებიან. ანუ ხან ტრავმის გამო, ხან ისე და ჩვეულებრივი მომენტია. ასე მინდა დავამატო, ძალიან ბევრი სპორტსმენი არის ხოლმე, რომ 16 წლამდე, 17 წლამდე ვერანაირ შედეგს ვერ დებენ, არანაირ შედეგს არ აჩვენებენ ხოლმე, ვერც იგებენ ვერაფერი, მაგრამ მერე ძალიან რაღაც სერიოზული წინსვლა აქვს ხოლმე, ამას იმიტომ ვიძახი, რომ არასდროს არ დანებდეთ და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, გრძელვადიანი სპორტია ნამდვილად. დავით, ერთი კითხვა დაგვრჩა ბლიც კითხვებამდე და მაინტერესებს, როგორ მომავალს ხედავ ჩოგბურთში 5 წელიწადში და გვაქვს თუ არა შანსი დღევანდელ პირობებში ყავდეს მოთამაშეები მსოფლიო რეიტინგის ტოპ-100-ში რო შევიდეთ. ტოპ-100-ში რო დაგვიდეთ ალბათ შეცდომა იქნება, რო ვთქვა, მაგრამ რეალურად ძალიან რამოდენიმე რეალურად კარგი ბავშვი არსებობს საქართველოში, ნუ საქართველოს სახელით შეიძლება საქართველოში არ იყოს, მაგრამ თოიჩი იყოს ამ წუთში, რეალურად არიან ბავშვები, რომელიც მე ვფიქრობ, რომ 5 წელიწადში რაღაც ისეთ შედეგს დადებენ, რომ რაღაც თავის სიტყვას იტყვიან. გოგონებიც არიან და ბიჭებიც, ვისაც რეალურად მე ძალიან მომწონს, როგორ თამაში უშუალოდ ჩემთან ერთ-ერთი არ ვარჯიშობს, მაგითო არ ვიძახი. უბრალოდ ანუ საქართველოში, ან საქართველოში არიან და მე ვხედავ ამ ბავშვებს და მომწონს და მგონია რომ რაღაც შედეგი ექნებათ. და არიან რამოდენიმე ადამიანი უცხოეთში, რომელიც ჩემი აზრით დიდი შანსია რომ რაღაცას მიაღწიონ. ბლიც კითხვები. საყვარელი ჩოგბურთელი. საყვარელი ჩოგბურთელი ნადალი. ყველა დასამახსოვრებელი მატჩი შენს კარიერაში. ჩემ კარიერაში ბევრი დასამახსოვრებელი მატჩი ალბათ. ერთი და რითი დაგამახსოვრდა? ბევრი ის რომ რეალურად ნადალთანაც დათამაშები მაქვს, ჯოკოვიჩთანაც და მარეისთანაც. ალბათ ავირჩევდი მაინც ნადალის თამაში, თორე ბავშვობაში შევხვდი მართალი პატარები ვიყავით, მაგრამ მასწავლებელი იყო. რა თქმა უნდა. მე მახსოვს. მაგარია. ქართველი ახალგაზრდა, ვიზეც აუცილებლად უნდა გაავახვილოს ყურადღება საზოგადოება. თუ არის ზოგადად ეგეთი დღესდღეობით? არიან გოგონები, რამოდენიმე არ მინდა რომ რაღაც გვარებით ჩამოვთვალო, იმიტომ რომ ვინმე არ გამომრჩეს, არის რამოდენიმე პატარა გოგონა, რომელიც ძალიან მომწონს და რამოდენიმე ერთი ჩემი მეგობრიშვილია, ერთი ესე ზოგადად ვიცი რომ არ გათამაშოს და ნახე ყავს და რამოდენიმე ახალგაზრდა ბიჭიც არის, რომლებიც რეალურად პოტენცია მართლა აქვს, რომ ითამაშონ კარგად. ანუ რეალურად ხალხ საზოგადოება უნდა დაუჭიროს ხარი ჩვენ. არ მინდა რომ მე ვიღაცას არ ეწყინოს, რომ რატო ის და რატო მე. კარგი, მაშინ რაფა ნოვაკი თუ როჯერი შენი აზრით აი უფრო ლეგენდარული სპორტსმენია? კი, სამივე ლეგენდაა, მაგრამ მაინც. რატომ მაინტერესებს შენი აზრი? ჩემთვის ახლა მაგალითად როჯერი რაღაცნაირი იდოლია. რაც მინდა მე თქვა, არ შემატკივრობ, მაგრამ კი, მიუხედავად იმას, რომ რა თქმა უნდა მე ხარ ჩვენ დიდი ხანია ჩოგბურთს უყურებ და ჩემ მანამდე ძალიან ბევრი მაგარი ჩოგბურთელი იყო, მე მგონა რომ სამპრასი არ მიყვარდა სამპრასიც ასე ვთქვათ, მოგობის თვალსაზრისით, მაგრამ აღიარებდი რომ ყველაზე მაგარი იყო. სულ რატომღაც ისე ემთხოვდა რომ მეორე რობერი მომწონდა, არ ვიცი რატომ რატომ მომწონდა, სულ არა ისე ემთხოვდა და მერე წამოვიდა რომ ფედერერი მე აღიარებს რომ ყველაზე მაგარი იყო, მაგრამ მაინც მე ნადალი მერჩივნა, ეხლა წამოვიდა რომ ნადალსაც და ფედერერსაც ჯოკოვიჩმა გადაასწორა, რომ ჯოკოვიჩი არ მინდა და მომწონს, თუმცა აღიარებ რომ ჯოკოვიჩმა ფაქტიურად როგორც ასე ყველა რეკორდი ფეხბურთში მესიმ გააკეთა, იგივე გააკეთა, დახურა. ეს სპორტი დახურა და არ ვიცი ვიროდის ას გაიმეორე. თუმცა ფედერერმა ძალიან შეიტანა ამ სპორტში ამ პოპულარიზაციის მხრივ, იმიტომ რომ რეალურად ყველაზე ლამაზად თამაშობს, რამდენი წელიც არ უნდა გავიდეს. ეგრე ლამაზად ეს სპორტი ალბათ არავის არ უთამაშია და ამისთვის და თან შედეგი დაუდე ახლა ლამაზად ბევრი ჩოგბურთელი თამაშობს, უბრალოდ შედეგს ვერ დებენ. და ეგ თან შედეგსაც დებდა და თან ლამაზად თამაშობდა. გამარჯვებული რომ გამოდიხარ ლამაზი გზით, ალბათ ცოტა რაღაცის ვარიანტია, ოდესღაც ბარსელონა როგორც თამაშობდა, ლამაზად და იგებდა და ბევრი ფეხბურთის გუნდს ეგ არ შეეძლო, იგივეა ფედერერი. ბატონო, გეთანხმები. და ბოლო კითხვა დავით, ერთი სიტყვით რა არის ჩოგბურთი შენთვის?
ჩემი ცხოვრება რეალურად აღმოჩნდა რომ ჩემი ცხოვრება იყო მომენტი როცა მე შევეში პროფესიონალ სპორტს და მეგონა რომ ამით მოვრჩი მე ამ სპორტთან შეხებას და ასე ვთქვათ ამ ცხოვრებას მაგრამ რეალურად აღმოჩნდა რომ მე ამით ვცხოვრობ რა რაც არ უნდა კარგად ვიყო თუ ცუდად ვიყო მე ამ ტერიტორიის და ამ სიტუაციის გარეშე ყოფნა ძალიან მიჭირს რა რაც არ უნდა კარკაფილეთში აღმოჩნდა რაც არ უნდა დიდი ბიზნესის რაღაცის მობილი გავხდე ოდესმე მაინც ეს ჩემი საქმეა და ერთი საქმეა სადაც მე მოვალ და ვერაზუს ვერ მეტყვის რომ შენ თუ ამას აკეთებ არასწორად აკეთებ დარწმუნებულია თუ აკეთებ შეიძლება მითხრა რომ ესე ხო არ ჯობია მაგრამ იმას ვერაზუს ვერ მეტყვის რომ ამას არასწორად აკეთებ რას ვაკეთებ მგონია რომ სწორად ვაკეთებ და შეიძლება ვიღაცა ჩემზე კარგად აკეთებს ვიღაცა ჩემზე უარესად მაგრამ ნუ მაგიტომ მიყვარს რომ ვიცი რასაც ვაკეთებ რა და მომწონს კი ბატონო დიდი მადლობა დავით ნამდვილად ეხლა ერთი წამი სანამ დავასრულებთ პირველ რიგში რა თქმა უნდა მე ხელცარიელი ვერ მოვიდოდი მესმის ეხლა ვიტამინებით სავსე ადამიანი ხარ მაგრამ ჩემგან პატარა პრეზენტი ვარჯიზე იზოტონიკი ეხმარება რამდენადაც მახსოვს დიდი მადლობა დავით ნამდვილად მოგახსენებთ კიდევ ერთხელ ჩვენთან იყო დავით კვერნაძე საქართველოს ნაკრების კაპიტანი და ნამდვილად ძალიან ბევრი საინტერესო გავიგეთ დღეს და იმედი გვაქვს რომ მოგეწონება და აუცილებლად გამოიწერეთ ჩვენი გვერდი, ასევე აქ დაიწერება დავითის ინსტაგრამი, აუცილებლად გამოიწერეთ და ჩვენგან მოკითხვა გადაეცით და დაწერეთ რამე კარგი კომენტარი. მადლობა დავით. აი ხარ.